გამარჯობა გოგოებო, როგორც დაგპირდით, განახერხეთ მოქმედებაში ჩემ ახალ ფავორიტს, Novage გამწვენზეც, რომელიც განკუთვნილია როგორც თვალებისთვის, ასე მთლიანად სახისთვის. დღეს ხედავთ, რომ აი მაქსიმალურად ბევრი მაკიაჟი წავისვის სპეციალურად იმისათვის, რომ განახოთ რამდენად ეფექტურად აცილებს ეს ზეთი კოსმეტიკას. მისვია თვალის ფანქარიში და გუთუთოებზე, მისვია მდგრადი ლაინერი გარედან, თან ხედავთ სპეციალურად ბევრი წავისვი, ჩრდილები მისვია ზივანის ახალი ქლიავისფერი, მისვია სუპერ მდგრადი ჯორდანის ტონალური, რომელიც აი წარმოიდგინეთ დილიდან წავისვი და ეხლა არის არ ვიცი რომელი საათია ზუსტად, მაგრამ უკვე დღის მეორე ნახევარი და დღის მეორე ნახევარშიც ჯერ კიდევ მისვია. და აი ეხლა ერთად ვნახოთ როგორ მუშაობს ეს ზეთი. ბევრი არ ვილაპარაკოთ. ერთხელ ნანახი, ასჯერ გაგონილ სჯობია. ესე იგი, როგორც გითხარით, მშრალ კანზე ესე ვინაწილებ ამ ზეთს. წაისვით თამამად თვალის ზონაზე, ესე ნუ შეგეშინდებათ ამ პანდას ეფექტის, და წაისვით ასევე თამამად ტუჩებზეც. ესეთი. ეხლა შეიძლება სურათი რო გადავიღო, ვიღაცას გული გავუკეთო. შრალ სახეზე წავისვი, ვარ ასეთი ჯამბაზი. მერე ძველი ხელები ვინაწილებ თელ საფეზე. ერთედაფ იმდენად მინდა, რომ სრულად განახოთ ყველაფერი, რომ ის სამეშინია, რომ წავდგეთ თქვენ წინაშე ესე მდგომარეობაში. ყველაზე მეტად რამაც გამაოცა ამ ზეთში, თქვენ თვითონაც ხედავთ, კოსმეტიკას სადღაც გაქრა, უბრალოდ გაქრა. ანუ იხსნება ამ ზეთში კოსმეტიკა და მე ესე მთლიანად ერთ დაბანაზე ჩამოიბადება. ახლავე ჩამოვიმან და დაგენახებით. შეხედეთ, სახე აბსოლუტურად სუფთამა. სახში რომ მოხსნიჯე პირველად, ეხლა გავიმშრალე. არ დავიჯერე, რომ შეეძლებოდა აი ამდენი კოსმეტიკა ერთი აი ეს დაბალი მომშორებოდა. და ვიფიქრე, ალბათ მაინც რაღაცა დარჩებოდა მეთქი და კიდევ ცადე. და მეორედ წავისვი. ეხლა გამიმშრალე სახე და ეხლა ნახოთ, ალბათ გავინაწილებ ისევ ზეთ სახეზე. ნუ ის რომ მერეტოვებს გასაოცარად სასიამოვნო შეგრძნებას და კანი დარბილებულია, ეს ხო თავისთავად ცხადია და ეს ისედაც ნუ კარგია, კი. მაგრამ გასაოცარი ჩემთვის იყო ის, რომ სრულად აშორებს კოსმეტიკას, მაგრამ კი არა აშორებს, სადღაც აქრობს უბრალოდ. აი ეხლა ისევ გავინაწილე ზეთი თელ სახეზე, ვისველებ ხელებს, პრინციპი მარტივია. და სველი ხელები ვცდილობ ხელებით ან სპონჯი ავაქაო. ეხლა არ ვიცი, ვიდეოში ალბათ ჩანს ეს თეთრი კაფი. უკვე სუფთა თეთრი, ანუ არანაირი კოსმეტიკის ნასახიც კი არ არის სახეზე. აი ჩემთვის ყველაზე მეტად აი ეს აღმოჩნდა გასაოცარი. ეხლა ჩამოვიბან და განახეთ. ადვილად ჩამოიბანება, ტოვებს ძალიან სასიამოვნო შეგრძნებას. მე ვფიქრობ, რომ ხელსახოც განახეთ ახლა.
რომ გაიშალეთ. თქვენ თვითონაც დახედეთ პირსახოთს, აი აი კოსმეტიკის ნასახიც კი არ დარჩა მდენად კარგად მოაშორა ყველაფერი სახიდან. აი ეს არის ნამდვილად გასაოცარი პროდუქტი. კანი არის ნუ ძალიან სასიამოვნო დაბილებული და ძალიან კომფორტული შეგრძნება მაქვს ახლა. აი არაფერი არ მისვია, ახლოდანაც დაგენახვებით. აი ესეთი არის. ეს იყო სულ რაც მინდოდა მეთქვა. მე ვფიქრობ ნამდვილად ის პროდუქტია, რომელსაც თქვენ უნდა მიაქციოთ ყურადღება, შეგახსენებთ, რომ ეს ზეთი უხდება ნებისმიერი ტიპის კანს, ნებისმიერი ასაკისთვის არის განკუთვნილი, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ სააბაზანოში ყველა იმ ქალბატონის თაროზე უნდა იდგეს, ვინც იყენებს დეკორატიულ კოსმეტიკას მითუმეტეს და თუ არ იყენებთ დეკორატიულ კოსმეტიკას, სახის გაწმენდა აუცილებელი ეტაპი არის ყველასთვის, ამიტომ თქვენს გჭირდებათ ძვირფასო ქალბატონებო, ვინც არ იყენებთ დეკორატიულ კოსმეტიკას. ფიქრობ, ყველა ქალბატონს უნდა ქონდეს თითო აი ესეთი ჯადოსნური ზეთი აბაზანის თავზე.